Albat aprilie, ca i-am devenit obligat, este ce anii arăți. Internetul mai le unește autotimitor, pe un program de bigot, ce în camășe pe internet și intelectualuri. Ilia, zi? Autoare. Ძიგნები იმისთვის რომ შეიქმნას ბიბლიოთეკა შემოვიტანეთ სპორტული აღჭურვილობა რადგან თამაში საშუალება ქონდეთ ვარჯიშიც ასევე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ყოველ კვირას მათ მიეცემათ საშუალება რომ გაიარონ ცნა კალათბურთში რაგბში ფეხბურთში და მათ მიეცემათ საშუალება უფრო აქტიურად იყვნენ ჩართული სპორტულ ცხოვრებაში და მომზადებულები უკვე გამოვიდნენ გარეთ და შეუერთდნენ ნორმალურ რიც ცხოვრებისას. ამიტომ ჩვენ მზათა ვართ, დიდი მადლობა მინდა ასევე გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, მომღერლებს, წერლებს, ვინც სურვილი გამოთქვა, რომ მონაწილეობა მიიღოს ამ პროექტში და სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო მუდამ იქნება მხარდამჭერი ამ ახალგაზრდა ადამიანების, რომლებსაც ალბათ დღეს უფრო ჭირდებათ მხარდაჭერა, რადგან მომავალში ნამდვილად გახდნენ საზოგადოების ღირსეული წევრები. ამიტომ მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადავუხდი ყველა მონაწილეს და ვფიქრობ, რომ ეს პროცესი არ უნდა შეჩერდეს, ეს არ არის ერთი დღის და ორი დღის პროექტი, ეს უნდა გაგრძელდეს მთელი წლის განმავლობაში, მანამდე სანამ ბოლო ახალგაზრდა პატიმარი არ დარჩება ამ დაწესებულებაში და მე ვიმედოვნებ, რომ საქართველო ერთხელ და სამუდამოდ გახდება ისეთი ქვეყანა, სადაც პატიმრები აღარ იქნებიან. ერთი კვირის წინ ვიყავით მე და ბატონ ელევანი აქ და რაღაცა ძალიან სწრაფად მოხდა იმ დაპირებების შესრულება, რომელსაც სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო დახვდა არასრულწლოვანებს. Da, ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა, იმიტომ რომ მიზანი რისკენაც მივიწრაფით, არის ის, რომ დაწესებულებები იყოს არა დასჯის, არამედ სოციალიზაციის და ადამიანის სწორგზაზე დაყენების ადგილები და ამის გაკეთება მარტო საშილახსულების სამინისტროს ცადია არ შეუძლია, ამისთვის არის საჭირო და ესეთი მჭიდრო თანამშრომლობა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს თანამშრომლობა ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს თითოეული ახალგაზრდისთვის, რომელიც აქ არის და აქ ერთის სასწელს. თქონდა სწორად აღნიშნეთ, რომ ეს არის ეტაპი დაწყება, მაგრამ ეტაპი უნდა გაგრძელდეს. ყველაზე მნიშვნელოვანი საერთოდ ჩვენი საზოგადოების ამბავშებისთვის და კონკრეტულად საცხოვრებლად არის ის, რომ ის კი არა რომ ერთხელ წინ დატოვებენ ამ კოლონიას, აუცილებლად დატოვებენ. მთავარი ის არის, რომ როგორ დატოვებენ ამ კოლონიას, რა ასე ვთქვათ, რა შეძენილი გამოცდილები, რა ცოდნით თუნდაც, როგორი ჯანმრთელობით დატოვებენ ამ კოლონიას. ეს არის მთავარი საზრუნავი და მე მგონი ეს ყველა ეტაპი, რომელიც გაგრძელდება, დღეიდან დაიწყო და გაგრძელდება ერთობლივად საჯელახლულების სამინისტროსთან ერთად, სწორედ ამას ემსახურება. ჩვენთვის ახალი არ იყო რა ეს ამბავი ამ ბავშვებთან ურთიერთობა და თუნდაც კონცერტის საღამო მოსმენა, რაც მოხდა რა, ყველაფერი კარგი მოხდა რა ვიცი, ამ ბავშვები ეს ბავშვები არიან ჩემთვის მაგალითად განსაცდელში მყოფი რაღაც მომავალი საზოგადოება, მაგრამ განსაცდელში არიან უბრალოდ რა და იმ განსაცდელს ცოტა შემსუბუქება უნდა
გასახანი მეტი უნდა ხე მაგარი წიგნები შეუტანეს მაგრამ მომეწონა მეც მინდოდა რაღაც წიგნები წაკითხო უკვე რა იქ რაც იყო რა და ანუ სპორტული ინვენტარი შეიტანეს მე მუსიკაზე ვესაუბრე რომ მაგალითად შეიძლება რომ ამ ბავშვებმა ამ ბავშვებისგან კარგი მუსიკოსი გამოვიდეს რა კარგი მუსიკოსი თუ ვერ გამოვა მუსიკა მაინც ეცოდინება და რაღაც სხვა განწყობა იყოს სხვა აურა არის და ესენი კარგი ბავშვები არიან რა მშვიდები არიან და მე რაღაცნაირად ჩავე ხუტების უყელას რა ძალიან თბილები არიან მაგარი მოსმენის კულტურა აქვთ თავდაბლები არიან და იციან რა ზრდილობა გააჩნიათ რა და მე რა ვიცი ხელები ამიწევია არ ვიცი რა მეოთხე ჯერ ვიყავ მე უკვე აქ რა და სხვადასხვა თაობასთან მომიწია ურთიერთობა და უკვე დაცდილი მაქვს და რა ვიცი რა ერთხელ ხელი მოუმართოს ყველა ადამიანს ვინც ამათ მოუმართოს ხელს.